საღამოშუდების თქვენ უყურებთ დღის სტუმარს და ჩვენ ვსჯელობთ კანონპროექტზე, რომელიც პარლამენტმა ამ წუთებში 91 ხმით არც ერთის წინააღმდეგ დაამტკიცა, რაც საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების გარეშე შეზღუდვების დაწესებას ითვალისწინებს. საზოგადოებრივი ჯანმრთელობის შესახებ კანონში შეტანილი ცვლილებების მიხედვით მთავრობას შეეძლება შემზღუდავი საკარანტინო ღონისძიებების გატარება, რომლებიც მაგალითად გულისხმობს გადაადგილების, ეკონომიკური საქმიანობის, საკუთრების, თავშეყრის, შრომისა და სხვა უფლებების შეზღუდვას. რას ემსახურება ეს კანონი, რატომ 15 ივლისამდე და რაში დასჭირდა მთავრობას დაჩქარებული წესით მიიღოს ადამიანის უფლებების შემზღუდავი ნორმები, ისედაც გაჩერებულ ქვეყანაში. ამ კანონპროექტზე და ზოგადად არსებულ ვითარებაზე სახალხო დამცველთან ერთად ოდნავ მოგვიანებით ვისაუბრებთ, იქამდე კი საკანონმდებლო ორგანოს ოპოზიციონერი დეპუტატები სალომე სამადაშვილი და ოთო კახიძე იქნებიან ჩვენი სტუმრები. კიდევ ერთხელ საღამომშვიდობის, მას ასე ადამიანის ძირითადი უფლებების შემზღუდავი საკარანტინო ღონისძიებების სახით საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების გარეშე პარლამენტმა დაამტკიცა კანონი 91 არც ერთის წინააღმდეგ ამ წუთებში, სულ რამდენიმე წუთის წინ და ამ თემაზე სასაუბროთ ჩვენ სალომე სამადაშვილი შემოგვიერთდა. საღამომშვიდობის, მადლობა რომ მოხვედით ჩვენთან. მადლობთ მოწვევისთვის. მიიღეთ კენჭისყრაში მონაწილეობა, როგორც ვიცი, არა. არა, ჩვენ რა თქმა უნდა ამ კანონპროექტს მხარი არ დაუჭირეთ, იმიტომ რომ ეს არის არაკონსტიტუციური კანონპროექტი. მე რამდენადაც ვიცი, უკვე დაწყებულია პროცედურა საკონსტიტუციო სასამართლოში მის გასაჩივრებლად და დარწმუნებული ვარ, თუ რა თქმა უნდა საკონსტიტუციო სასამართლოს ექნება შესაძლებლობა რომ მიიღოს ობიექტური და მიუკერძოებელი გადაწყვეტილება ამ საკითხზე. გადაწყვეტილება წესით უნდა იყოს, რომ ეს კანონპროექტი არის შეუსაბამისობაში ჩვენს კონსტიტუციასთან და სხვა შორის დღეს მე ვერ მოვისმინე, უბრალოდ ორი დღეა ვუსმენთ ძალიან ყურადღებით უმრავლესობის წარმომადგენლებს და მთავრობის წარმომადგენლებს და ვერ მოვისმინე ვერც ერთი არგუმენტი, რომ ეს კანონპროექტი არ არღვევს საქართველოს კონსტიტუციას, თუნდაც იმ გაუმჯობესებული სახით, რომელიც დღეს იქნა წარმოდგენილი გუშინდელი განხილვის შემდეგ. გასაგებია, რომ ეს ადამიანის შემზღუდავი ნორმებს ითვალისწინებს, თქვათ, უკვე კანონი და არა კანონპროექტი, მაგრამ აი კონკრეტულად რა ნაწილში არის არაკონსტიტუციური, ამას თუ შეგიძლიათ როგორ ვთქვათ? ხო, ესე იგი, ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ ძალიან გრძნობიარე თემა არის სახელმწიფოსთვის განსაკუთრებული უფლებების მინიჭება ადამიანის თავისუფლების შესაზღუდად, ხო? ამას ითვალისწინებს ჩვენი კონსტიტუცია და სწორედ ითვალისწინებს საგანგებო მდგომარეობის ჩანაწერით და ამ მუხლით და ამიტომ არის ეს განსაზღვრული ესეთ მკაცრ ჩარჩოში, რომ ეს შეიძლება ხდებოდეს მხოლოდ ძალიან როგორ გითხრა, ძლიერი დემოკრატიული მანდატის პირობებში. ამიტომ არის, რომ საგანგებო მდგომარეობას ამტკიცებს პარლამენტი და ამიტომ არის, რომ არ წყდება დემოკრატიული ზედამხედველობის სხვა ინსტრუმენტები იმ მომენტში, როდესაც შეზღუდულია ადამიანის უფლებები. იმიტომ რომ ეს ხო ჩვენ ვიცით და ისტორია ამას გვასწავლის, სხვა ქვეყნების გამოცდილება ამას გვასწავლის, რომ სწორედ ხშირად საგანგებო უფლებების მინიჭებით იწყება, ასე ვთქვათ, შემდგომ ტირანია, რომელიც ყარდება საზოგადოებაში და ეს ჩვენ ვიცით ისტორიულად. ამიტომ არის დემოკრატიული ქვეყნის კონსტიტუციებში შესაბამისი ჩანაწერი და სხვათა შორის, აი თქვენ რო გადახედოთ იგივე საერთაშორისო სტანდარტებს, საკმაოდ ფართო ნიველირების შესაძლებლობას აძლევს სამართალი სახელმწიფოს ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ დიახ, სახელმწიფომ უნდა განსაზღვროს თავისთვის რა შემთხვევაში ესაჭიროება, ხო, საგანგებო მდგომარეობის შემოღება, მაგრამ დემოკრატიული კონტროლის მექანიზმების არსებობა არის ძალიან მნიშვნელოვანი და სწორედ ეს კონტროლის მექანიზმები გაუქმდა, ასე ვთქვათ, ერთი ხელის მოსმით და ფაქტიურად აღმასრულებელ ხელისუფლებას მიენიჭა სრული და შეუზღუდავი უფლება, რომ გააუქმოს და შეზღუდოს ადამიანის მთელი რიგი მნიშვნელოვანი უფლებები და თავისუფლებები. მოახლოებული არჩევნების გამო დაჭირდათ ამ კანონის მიღება, ეხლა როგორ ფიქრობთ? თუ აი ზოგადად რაში დაჭირდა ხელისუფლებას ეს? რამოდენიმე რამე გამოიკვეთა თათა, აი თქვენ რო გადაავლოთ თვალი ამ ორი დღის მსჯელობას, ეს არის როგორც არ ვიცი, კრისტალის და კიდევ ერთხელ როგორ მართავს ქვეყანას ქართული ოცნება. ეს არის მოუმზადებელი, დაუგეგმავი და გაუთვლელი ცაიტნოტში მიღებული გადაწყვეტილებების ხელისუფლება, იმიტომ რომ ხო ვიცოდით, რომ საგანგებო მდგომარეობის გაუქმება ადრე თუ გვიან დღის წესრიგში დადგებოდა და ადრე თუ გვიან არა, ზუსტად ვიცოდით თარიღი, როდის დადგებოდა ეს დღის წესრიგში. ამიტომ სცენარი ხო უნდა ყოფილიყო მზად, რას აპირებს ხელისუფლება ამის შემდეგ.
აღმოჩნდა, რომ არანაირი, ასე ვთქვათ, რეალური მზადყოფნა არ აქვს, წარმოადგენს გუშინ კანონპროექტი, რომელიც ფაქტიურად გადაწერეს ერთ ღამეში, იმიტომ რომ თვითონვე მიხვდნენ, რომ ნონსენსი იყო იურიდიული და შეეცადნენ რაღაც შეეფუთათ მაინც უკეთესად, მაგრამ სინამდვილეში აღმოჩნდა, რომ აი ამ რეალობაში, როდესაც პანდემიის პრობლემა, ასე ვთქვათ, არ არის გასული, არ ვიცით რეალურად მისი მომავალი დინამიკა, არ იყვნენ მზად იმისთვის, რომ შეეთავაზებინათ საზოგადოებისთვის ალტერნატივა, რომელიც ამავე დროს არ დაარღვევს პოტენციურად დემოკრატიულ. სწორედ იმიტომ, რომ არ იციან თქვათ რა იქნება მომავალში ამ კარანტინის, უბრალოდ პანდემიის და ვირუსის გათვალისწინებით, ამიტომ ხომ არ შეიძლება მართლდებოდეს ეს გადაწყვეტილება, მიუხედავად იმისა, რომ შემზღუდავია ადამიანის უფლებების ძირითადი ორი პრობლემა არის თათა გარდა ამისა, ჩვენ გუშინ თუ უსმენდით, ალბათ რაღაცა ქრესტომატიული მაგალითი იყო პოლიტიკური ნონსენსის, გუშინ რაც გვესმოდა უმრავლესობის წარმომადგენლებისგან, რომლებიც ამბობდნენ, რომ ხო, ეს კანონპროექტი კი ანიჭებს ზედმეტ უფლებებს, ხელისუფლებას და ზღუდავს ადამიანის უფლებებს, მაგრამ ჩვენ ხომ კარგი ხელისუფლება ვართ, ჩვენ ხომ ამას ბოროტად არ გამოვიყენებთ. აბსურდი, ანუ ეს იყო ნონსენსი, რაც ჩვენ მოვისმინეთ და გთხოვდნენ, რომ ესე იგი ამომრჩევლის დამშვიდების ერთ-ერთი მექანიზმი არის. უნდა გახარიას და მივანიჭოთ მას უფლება, რომ ხვალ აგვიგრძელოს შეკრების უფლება, მაგალითად ისე, რომ ამაზე არანაირი გამართლების წარდგენა არ სჭირდებოდა. ჩვენ ხო რაზე ვსაუბრობდით, რომ კი გასაგებია, რომ პანდემიის პირობებში სახელმწიფო შეიძლება უწევს არაორდინალური ჩარევა ადამიანის, ასე ვთქვათ, უფლებების სფეროში თუ საკუთრების სფეროში და სხვა. მაგრამ სწორედ იმიტომ, რომ დამატებითი რაღაცა კონტროლის საფეხურები გაიაროს ამ გადაწყვეტილებამ, ის მაინც გავაკეთოთ, რომ პარლამენტს უნდა წარუდგინოს მთავრობამ შესაბამისი გადაწყვეტილება და ამაზე პასუხი ალბათ მოისმინეთ, არ ვიცი. მე მგონი ბატონმა ვოლსკიმს ვთქვა, თუ არ ვწდები, რომ დავიღლებითო ამდენი მუშაობასაც შეგვიძლია, რომ ყოველ ჯერზე პარლამენტმა განიხილოს, ესე იგი, პარლამენტი როგორც ფილტრი მოხსნეს მათ. ეს პარლამენტი მაგრამ ეს შეზღუდვა დაწესდა 15 ივლისამდე. შემდეგ ეს ავტომატურად უქმდება. ხო სწორად გავიგე? უკაცრავად. კი ბატონო, ცხვრით ჩაისუნთქეთ. მინდა კითხოთ, ხო, მთავარი ჩვენი გამარჯვება თათა, იმიტომ რომ გუშინ, როდესაც წარმოადგენს ეს კანონპროექტი, იქ არანაირი შეზღუდვა არ იყო ჩადებული. ეს იყო უბრალოდ ესე კანონი, რომელიც ექნებოდა განუსაზღვრელი მოქმედების ვადა. და ესეც თავისთავად ცოტათი აბსურდული იყო, იმიტომ რომ დაუშვათ ქართული ოცნება კარგი ხელისუფლებაა და ოქტომბერში არჩევნები გვაქვს და მოვიდა ცუდი ხელისუფლება და მათ ხელში ამოშვა ისინი როგორ გამოიყენებენ, ეს არის საკითხი. დავუშვათ ერთი წამით, რომ დავუშვათ, რომ ქართული ოცნება არაპირებს ამის ბოროტად გამოყენებას. მოკლედ, ბევრი სისულელე მოვისმინეთ პირდაპირ ვთქვა, სხვას ვერაფერს ვერ დავარქმევ, მაგრამ კარგი ის არის, რომ გუშინდელი დღის შემდეგ ეს გახდა ერთჯერადი მოქმედების აქტი შეზღუდული დროით და ამიტომ ჩვენ გვექნება შესაძლებლობა, რომ ეს ამ საკითხს დაუბრუნდეთ კიდევ რაღაც პერიოდში. კი ბატონო, ეს მომავლის ნაწილი არის, მაგრამ ეხა ის ზოგად კონტექსტში რო ვისაუბროთ, სულ ცოტა ხნის წინ და დღესაც საგანგებო ნორმები ზოგადად როგორ გამოიყენა ხელისუფლებამ, აი ამაზე თუ შეგიძლიათ რომ გითხრათ, იმიტომ რომ იყო რიგი შეზღუდვები, მაგალითად, არ ვიცი, ტრანსპორტი, ერთი და იგივე ოჯახის წევრის ერთ მანქანაში ჩასხდომა 3 ადამიანზე მეტი თუ იქნებოდა ეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ნორმები როგორ გამოიყენეს? კიდევ ერთი აბსურდული შეზღუდვა არის, რომელიც ასევე გააუქმეს ჩვენი არაერთი, ასე ვთქვათ, არაერთხელ ამ საკითხის კრიტიკის შემდეგ, როგორც იქნა დღეს ეს შეზღუდვაც გააუქმეს ერთ მანქანაში ჩასხდომაზე. მათ შორის ერთი ოჯახის წევრების, მაგრამ ეხლა ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, რა თქმა უნდა, არის ის, რომ ეკონომიკური საქმიანობა როგორმე აღსდგეს, ადამიანებს უნდა მიეცეთ შესაძლებლობა, რომ გადაადგილდნენ. ამიტომ ძალიან დიდ პრობლემად რჩება ისევ ის, რომ დღემდე ტრანსპორტი არ არის და ისეთ რა ჩემთვის მაინც და მაინც გაუგებარი არის ეს აგრძალვა. ესეთი, ასე ვთქვათ, ძალიან კატეგორიული კი არა და ყოვლის მომცველი, იმიტომ რომ თუნდაც იმ ქვეყნებში, სადაც პანდემიის პრობლემა ბევრად უფრო მწვავედ დგას, ვიდრე ჩვენთან, ესე რომ გაჩერებული იყოს თლიანად საზოგადოებრივი ტრანსპორტი. არც ერთ დასავლურ ქვეყანაში, ნიუ-იორკი, რომელიც ეპიცენტრი არის, იტალია, რომელიც იყო ეპიცენტრი, ლონდონი, სადაც უზარმაზარი იყო, ვთქვათ, ვირუსის გავრცელება, არსად ასეთი შეზღუდვა არ დაწესებულა ხო და რას ემსახურება? მაშინ, როცა მეორეს მხრივ საგანგებო მდგომარეობა უქმდება და ადამიანები გამოდიან გარეთ და უკვე ვხედავთ, ხო? ყველა დავდივართ ამ ქალაქში თუ სხვა ქალაქში. ეს კიდევ ერთხელ აჩვენებს რა როგორი ხელისუფლება ყავს დღეს, ხელისუფლება, რომელსაც უბრალოდ როგორ გითხრა, არ შეუძლია გაიაზროს, შეხედოს ცხოვრებას რიგითი მოქალაქის პოზიციიდან და მისი თვალით.
და ფიქრობენ, რომ ანუ ვერ წარმოუდგენიათ რამხელა წინაღობები და პრობლემები ექნებათ ადამიანებს ტრანსპორტის აკრძალვის პირობებში, იმიტომ რომ გონიათ, რომ ყველას აქვს შესაძლებლობა, რომ რაღაც ალტერნატივა გამონახოს და რეალურად ჩვენ ვიცით, ჩვენი თანამოქალაქეების ცხოვრება როგორ არის გართულებული, მათ შორის იმ ადამიანების, რომლებსაც ახლა შეიძლება მიეცეთ შესაძლებლობა, რომ გადარჩნენ და დაუშვათ რაღაცა დაიწყონ მოძრაობა ეკონომიკური აქტივობის თვალსაზრისით და მათ ამ დროს გადაადგილების თავისუფლება შეზღუდული აქვთ. მე ვფიქრობ, რომ ბევრად უფრო სწორი იქნება, რომ შემოვიღოთ სპეციალური ნორმები გადაადგილების, როგორც ეს არის ბევრ ქვეყანაში. მაგალითად, როგორ ვთქვათ? მაგალითად, იგივე პირბადის გარეშე რო აკრძალული არის ტრანსპორტში შესვლა, დარეგულირდეს ნაკადი ტრანსპორტში შემავალი ადამიანების, ხო, გასაგებია, რომ არ უნდა იყოს გადატვირთული და ასე შემდეგ. ეს ბევრად უფრო იოლი მისაღებიც იქნებოდა, ხო? ვიდრე ვთქვათ, რომ ყველას აუგრძალოთ საჯარო ტრანსპორტით გადაადგილება და მე მგონი ყველასათვის მისაღებიც იქნებოდა. ეს ბევრად უფრო მისაღები იქნებოდა და ჩემთვის გაუგებარია კიდე ერთხელ, როგორ შეიძლება, რომ ხელისუფლება თუ მას ამოძრავებს მართლაც ესე ვთქვათ, ამოცანა რომ შეიძლება სწრაფად ამოქმედდეს ეკონომიკა, სწრაფად გამოიღვიძოს ვითარებამ, სწრაფად დაიწყონ ადამიანებმა საკუთარი შემოსავლის ისევ რაღაცნაირად დამოუკიდებლად მოპოვება, ხო, იმიტომ რომ ჩვენ ვნახეთ, რომ გავიდა 4 თვეა უკვე, მე რამდენი თვეა, მე-4 თვე არის კრიზისის და სახელმწიფო ვერაფერს ვერ თავაზობს სამწუხაროდ ჩვენს თანამოქალაქეებს. ვნახეთ, რომ რეგისტრაცია დაიწყო, მხოლოდ ეხლა რეგისტრირდება ხალხი, რომელმაც უნდა კიდე დაამტკიცოს, რომ ეკუთვნის დახმარება, რომელიც არის 50 ლარი გამოდის თვეში, იმიტომ რომ 300 ლარზე არის საუბარი, ხო, თვით დასაქმებულებზე, რომლებიც არის 10,000 ადამიანი, თუ არა 100,000 ადამიანი და ამ ადამიანებს დღემდე ერთი თეთრიც არ აქვთ მიღებული სახელმწიფოსგან დახმარების საკითხი. ეს არის რეალობა. თქვენ თქვით, რომ გაუგებარია რა ამოძრავებს ხელისუფლებას, რა ამოძრავებს თუ არა ის, რომ ამოქმედოს ეს ყველა ბერკეტი იმისთვის, რომ თქვათ ეკონომიკა გაჯანსაღდეს, ადამიანის შემოსავლები გაიზარდოს თუ არ ვიცი, საწყის ნიშნულს, რაც თქვათ პანდემიამდე იყო, იმას დაუბრუნდეს და ამ ყველაფრის ფონზე, თქვათ საკანონმდებლო ორგანოში გუშინ მოვისმინეთ ეს სრულიად ჩემთვის უცხო და სხვა და ამასთანავე მიუღებელი პინგ-პონგი დავარქვი მე დღეს ჩემს შესავალ სიტყვაში გოიმობაზე, ასე ვთქვათ, მთელი დებატი, ასე თუ შეიძლება რომ ითქვას. მე მგონი ეს, როდესაც დღეს პრემიერ-მინისტრმა ვნახეთ რა უწოდა პარლამენტის ხდომას, ხო? პარლამენტის კლოუნადა თუ რა სიტყვა გამოიყენა, კლოუნადა. არ ვიცი, ალბათ სწორედ თავის თანაგუნდელებს გულისხმობდა კლოუნადაზე, როდესაც საუბრობდა, იმიტომ რომ დიახ, ბატონი კობახიძის განცხადებები სულ უფრო ემსგავსება რაღაცა კლოუნადას, რომელსაც დგავენ, იმიტომ რომ თავი შევიქციოთ ჩვენ და აქ ვისხდეთ და ვისაუბროთ მის სრულიად არაეთიკურ გამონათქვამებზე, მაგრამ თუ სერიოზულად მივუდგებით ცოტათი, ეს არის ძალიან კარგი მაჩვენებელი როგორი ხალხი წარმოადგენს დღეს ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლებას. ადამიანები, რომლებიც საზოგადოებას ყოფენ თეთრებად და რაღაცა ეს რა ქვია, მეორეხარისხოვან ადამიანებად, ადამიანები, რომლებსაც არ აქვთ ელემენტარული პოლიტიკური ინსტინქტი, აქ აღარ არის საუბარი იმაზე, რომ რაღაც განათლებაზე და ასე შემდეგ. პოლიტიკური ინსტინქტი არ აქვთ, რომ კნინობითად არ უნდა ისაუბრონ, ადამიანები კატეგორიებად არ უნდა დაყონ, განსაკუთრებით ის ადამიანები, რომლებიც წარმოადგენენ ასობით 1000 ადამიანის პოლიტიკურ შეხედულებებს, ხო? თუნდაც ამ თვალსაზრისით რო შევხედოთ. მაგრამ ეს ყველაფერი ჩემი აზრით არის ასევე ტაქტიკა, რომ რაღაცა მართლა კლოუნადად აქციონ პოლიტიკური პროცესი, რომელიც გაიხსნა, იმიტომ რომ ჩვენ აქ ვისხდეთ და ვისაუბროთ მაგალითად იმაზე, რომ ირაკლი კობახიძემ ვიღაცას გოიმი დაუძახა, იმის ნაცვლად, რომ ჩვენი თანამოქალაქეების ძალიან დიდი რაოდენობა არის უკვე ძალიან მძიმე ვითარებაში შესული და საერთოდ არ იცის ხვალინდელი დღემ რას მოუტანს მათ და ამაზე უნდა ვისაუბროთ ჩვენ დღეს. მე ესე ვფიქრობ, ეს არის პრიორიტეტი ჩვენი. ხო, შეიძლება ეს იყოს ერთგვარად ისრების გადასროლას, რასაც ხშირად ამბობენ, რომ ოცნებას ეს ჩვევია, რომ რაღაც პოლიტიკური დღის წესრიგიდან ყურადღება გადაიტანოს რაღაც სხვაზე, მაგალითად არ ვისაუბროთ პოლიტპატიმრებზე, არ ვისაუბროთ ეკონომიკურ მდგომარეობაზე და ასე დასავლეთის კრიტიკაზე. ერთი კითხვა კიდე მინდა რომ დაგისვათ კანონთან დაკავშირებით, რომელიც ახლა მივიღეთ. ხშირად გვესმის დასავლეთისგან ბოლო პერიოდში განსაკუთრებით კრიტიკა, რაღაცა პროცესები რომ უნდა იყოს სამართლიანი, ჯანსაღი, წინასაარჩევნო გარემო,
და ასე შემდეგ. ხომ არ იქნება ეს კანონი კიდევ ერთი საბაბი იმისი, რომ დასავლეთმა ხელახლა და რაღაცა სხვა კუთხიდან გაგვაკრიტიკოს. მე მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ოპოზიციის შეფასება ასეთი იყო, რომ ეს სრულიად არადემოკრატიული კანონი არის. ახლა პირველ რიგში ჩვენი დასავლელი პარტნიორები უკვე ძალიან შეშფოთებულები არიან იმით, რომ აი 2 თვის მანძილზე, როდესაც საგანგებო მდგომარეობა იყო ქვეყანაში, პარლამენტი გაქრა და პარლამენტი საერთოდ აღარ მონაწილეობდა პოლიტიკურ ცხოვრებაში. ამიტომ დარწმუნებული ვარ, რომ ეს შეზღუდვები, რომელმაც კიდევ ერთხელ შეამცირა პარლამენტის უფლებები, მათთვის იქნება ძალიან შემაშფოთებელი. კარგია კიდევ ერთხელ მიმაჩნია, რომ ეს არის ოპოზიციის გამარჯვება, რომ ჩვენ მოვახერხეთ და ეს კანონი არის მიღებული დროებით, ანუ გარკვეული ვადით იქნა შეზღუდული და ეს არის მნიშვნელოვანი. თუმცა რა თქმა უნდა, ჩვენ ვიქნებით ძალიან ფხიზლად იმისთვის, რომ ამ მოკლე პერიოდშიც ბოროტად არ იქნას გამოყენებული ხელისუფლების მხრიდან ის ჩანაწერები, რაც ამ კანონპროექტში გაკეთდა. და ბოლოს მინდა კითხოთ მთავრობის ანტიკრიზისულ გეგმაზე და იმ გეგმებზე, რომელიც თქვენ რამდენიმე დღის წინ პარტიას გულისხმობ გაახმოვანეთ. დღის ეთერშიც ვისაუბრეთ ამ საკითხებზე, როგორ შეაფასებდით მთავრობის ანტიკრიზისულ გეგმას და თქვენი, აი, ვთქვათ, ახლო მომავალში, მოკლედ რო გითხრათ, გეგმები ამ მიმართულებით ვთქვათ, რას აპირებთ? მთავრობის ანტიკრიზისული გეგმა მე შევაფასებ და დღესაც შევაფასებ როგორც შეფუთული სიცარიელე, ცარიელი დაპირებები, რომელსაც რეალურად შინაარსი არ აქვს და მათ შორის დარგობრივად არის სრული სიცარიელე ყველა მიმართულებით და ეს ესმის ყველა ადამიანს, სხვა შორის, ვინც აი დარგის სპეციალისტია და ესმის მაგალითად განათლების სპეციალისტს, რაზე საუბრობს და ხვდება, რომ სიცარიელეა, ასეთივე სიცარიელეა მათი ეკონომიკური განვითარების გეგმა და სხვა მიმართულებები. ჩვენი პრიორიტეტები ცნობილია საზოგადოებისთვის, რა თქმა უნდა, ეკონომიკის ამუშავების თვალსაზრისით ეს გულისხმობს იმას, რომ ჩვენ უნდა შევამციროთ გადასახადები და სტიმულირება გავუკეთოთ ძალიან სწრაფად ეკონომიკას, რომ თვითონ დადგეს ხალხი ფეხზე და ზოგადად ჩვენ მიგვაჩნია, რომ ჩვენ უნდა მივცეთ საკუთარი ბედის განკარგვის შესაძლებლობა ადამიანებს კონკრეტულად და ამიტომ ვამბობთ, რომ მივცეთ მათ ერთჯერადი დახმარება 1000 ლარი დასრულ ადამიანებს, 500 ლარი 18 წლამდე ბავშვებს და ოჯახებს მივცეთ უფლება თვითონ განკარგონ მერე ეს სასწრაფი, როგორც მათ სჭირდებათ. უღრმესი მადლობა ჩვენთან სტუმრობისთვის. ჩვენ ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ თეატროლოგიანის შეფასება კანონზე, რომელიც პარლამენტმა სულ რამდენიმე წუთის წინ დაამტკიცა და შემდეგ სახალხო დამცველთან ნინო ლომჯარიათთან ერთად გავაგრძელებთ ამ თემაზე საუბარს. გაუგებრად ვთვლით და მე პირადად სასაცილოც მგონია ის უსაგნო დებატები, რაც ჩვენ გუშინ პარლამენტში ვიხილეთ, ეჭვი მთავრობაზე, რომ თითქოს ის საკანონმდებლო ცვლილება, რომელიც პარლამენტში მიიღება, თურმე მთავრობის მიერ შეიძლება იყოს გამოყენებული რაღაცა ტიპის ხელისუფლების უზურპაციისთვის, ეს არის რა თქმა უნდა ღიმილის მომღვრელი და უპასუხისმგებლო განცხადება. ის ბერკეტები, რაც მთავრობას მიმდინარე საკანონმდებლო ცვლილებით ექნება, ახლოსაც ვერ მივა იმ ბერკეტებთან, რომელიც ჩვენ გვქონდა საგანგებო მდგომარეობისას. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში, ჩვენ შემოგვიერთდა სახალხო დამცველი ნინო ლომჯარია. დიდი მადლობა, რომ ხართ ამ საღამოს ჩვენი სტუმარი. მინდა დავიწყო თქვენთან საუბარი კანონზე, რომელიც პარლამენტმა 91 არც ერთის წინააღმდეგ სულ რამდენიმე წუთის წინ დაამტკიცა. რასთან გვაქვს საქმე, რას გულისხმობს ეს კანონპროექტი და რა შენიშვნები ჰქონდა თქვენ ვნახეთ დღეს თქვენი განცხადება ამ კანონპროექტთან მაშინ დაკავშირებით. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. მართლაც ეს ორი დღე ძალიან მნიშვნელოვანი დისკუსიები მიმდინარეობდა პარლამენტში. მოქალაქეებისათვის ალბათ ნაკლებად გასაგები იყო, იმიტომ რომ ძალიან იურიდიულ ნიუანსებზე იყო მსჯელობა, თუმცა სინამდვილეში სწორედ ამ ნიუანსებში ამ დისკუსიის მიზანი იყო ის, რომ თითოეული ინდივიდის უფლება ყოფილიყო დაცული. ძალიან მარტივად რომ ავხსნათ რა ხდება მოქალაქეებისათვის. ზოგადად ადამიანის უფლებების შეზღუდვა შესაძლებელია მოხდეს მხოლოდ კანონის შესაბამისად, ანუ კანონმა უნდა განსაზღვროს ის სიტუაციები, როდესაც შეიძლება შეიზღუდოს ადამიანის უფლებები. ამის უფლება აქვს საქართველოს პარლამენტს და საგანგებო მდგომარეობა არის განსაკუთრებული მდგომარეობა და მისი არსი მდგომარეობს იმაში, რომ პარლამენტი აი ამ უფლებამოსილებას კანონების მიღების დელეგირებას უკეთებს აღმასრულებელ ხელისუფლებას. ამ შემთხვევაში საგანგებო მდგომარეობის დროს პარლამენტმა ეს უფლებამოსილება დელეგირება გაუკეთა მთავრობას და შესაბამისად მთავრობა იღებდა კანონის ძალის მქონე გადაწყვეტილებებს, რომლითაც ზღუდავდა სხვადასხვა საკითხებს. რა თქმა უნდა, ამ შეზღუდვას ლეგიტიმური მიზანი ჰქონდა მოსახლეობის ჯანმრთელობის და სიცოცხლის უფლების დაცვა.
მაგრამ ეს არის ძალიან ნორმალური პროცესი დემოკრატიულ საზოგადოებაში და როდესაც ამოიწურა საგანგებო პერიოდი, დადგა ქვეყანა იმ დილემის წინაშე, რომ ადამიანის უფლებების შემზღუდველი კანონმდებლობა საგანგებო მდგომარეობის გარეშე არ არსებობდა, იმიტომ რომ საგანგებო მდგომარეობის დროს დასაშვებია მთელი რიგი უფლებების შეზღუდვა, მაგრამ ამ მდგომარეობის გარეშე ჩვენ რაღაცა ღია აი ეს სამართლებრივი რეგულაციები არ აღმოჩნდა ქვეყანამ მზად იმისთვის, რომ შესაბამისი რეგულაციები უკვე ყოფილიყო არ აღმოჩნდა მზად კანონმდებლობაში. და ისალმე სამადაშვილთან ვსაუბრობდით იმაზე, რომ მთავრობა წინასწარ არ მოემზადა ამ ყველაფრისთვის, იმიტომ რომ ჩვენ ვიცოდით, როდის მთავრდებოდა საგანგებო მდგომარეობა. ხომ შეეძლოთ მომზადებულიყვნენ და ხომ შეეძლოთ წინასწარ ეფიქრათ იმაზე, ვთქვათ, რა იქნება უკვე ხვალ დილიდან. რატომ არ გააკეთეს ეს და ეხლა რაში დაჭერდათ? მე ამას ერთი მხრივ შეიძლება მე არ ვუკავშირებ, მაგრამ შეიძლება რომ დავუკავშიროთ, მაგალითად 20 ივნის უკვე ვიცით, რომ აქციებს ანონსებენ ახალგაზრდული სირცხვილიას და სხვა მოძრაობების წარმომადგენლები, ხომ არ შეიძლება რომ აი იქ საუბარი არის, ჩანაწერი არის ესეთი, რომ შეკრების შეზღუდვაც იქნება და ხომ არ შეიძლება რომ ამას დავუკავშიროთ რამენერად, თუ აი როგორ ახსნით, რაში დაჭერდა ხელისუფლებას ეს ახლა და თან მოუმზადებლად საგანგებო მდგომარეობის გაუქმებამდე ერთი დღით ადრე ნაჩქარევად პარლამენტში ამის შეტანა. პირველ რიგში ვიტყვი, რომ ზოგადად ნორმალურ ქვეყნებში ესეთი კანონმდებლობები უკვე არსებობს, მათ შორის სამოქალაქო თავდაცვის და მსგავსი სიტუაციებისათვის კანონმდებლობები არის სათანადოდ მომზადებული. სამწუხაროდ ჩვენ ვნახეთ, რომ ჩვენ მოქმედ კანონმდებლობაში გვაქვს ხარვეზები, იმიტომ რომ არსებული საკანონმდებლო რეგულაციები ვერ ფარავს ისეთ სიტუაციას, ან ვერ არეგულირებს სათანადოდ ისეთ ვითარებას, როგორიც არის პანდემია, იმიტომ რომ ჩვენთვის უცხოა მაინც პანდემია, მსოფლიოსთვისაც უცხოა და მით უმეტეს საქართველოს კიდევ უფრო მომზადებელი აღმოჩნდა სამართლებრივი რეგულირებების თვალსაზრისით. ამიტომ დღეს ჩვენ აღმოჩნდით ისეთ ვითარებაში, როცა ერთის მხრივ ჩვენ პანდემიას უნდა გავუმკლავდეთ და ამისთვის მართლაც ლეგიტიმურად საჭირო არის მთელი რიგი შეზღუდვების დაწესება, როდესაც თქვათ მიზნის მისაღწევად აუცილებელი და საჭირო ამ ღონისძიებების გატარება, მაგრამ მეორეს მხრივ ხელისუფლებას არ აღმოაჩნდა ბერკეტი იმისათვის, რომ მან ეს რეგულაციები გაატაროს. ეხლა რაც დისკუსია მიმდინარეობდა პარლამენტში, ამ დისკუსიას ჰქონდა ორი დინამიკა. ერთი ეს იყო წმინდა პოლიტიკური დინამიკა, რაზეც მე არ შევსულ ვარ დისკუსიაში, თუმცა მოქალაქეებისათვის ავხსნი, რომ აქ საუბარი იყო იმაზე, რომ პარლამენტი და განსაკუთრებული მადლობა იმ დეპუტატებს, ვინც გააკრიტიკა ეს კანონმდებლობა, იმიტომ რომ ძალიან ჯანსაღი და სწორი პოზიციები დაიჭირეს და სწორად წარიმართა უფრო მეტად პროცესი. მათი პოზიციონირება მდგომარეობდა იმაში, რომ მხოლოდ საგანგებო სიტუაციები არის ის ვითარება, როდესაც პარლამენტი დელეგირებას უკეთებს თავის უფლებამოსილებების ნაწილს აღმასრულებელ ხელისუფლებას და უნება, რომ შენ ჩემი თანხმობის გარეშე შეგიძლია ეს უფლებები, ხო და შემდეგ ეს კანონი ავტომატურად ეს საგანგებო მდგომარეობის დროს. ეხლა პარლამენტი ანუ ოპოზიცია აპროტესტებდა იმას, რომ საგანგებო მდგომარეობის გარეშე ხელისუფლებას, ანუ აღმასრულებელ ხელისუფლებას არ უნდა შეძლებოდა ადამიანის უფლებების შეზღუდვა და აპროტესტებდა, რომ ის ანუ ამ კანონპროექტით პარლამენტის უფლებამოსილება, რომ თავად შეზღუდოს ხოლმე ადამიანის უფლებები და ეს უფლება არ მისცეს აღმასრულებელ ხელისუფლებას, ეს არ უნდა გადავცეთო, ამას ამბობდა და ის ანუ თქვენ ამ პროცესს აფასებთ როგორც სწორს, ასე ვთქვათ, ოპოზიციის მხრიდან კრიტიკას. სწორი პროცესი იყო და ძალიან საინტერესო იქნება თუ ვინმე საკონსტიტუციო სასამართლოსაც მიმართავს, როგორი იმიტომ რომ ეს არის თქვენს რო აპირებენ ამას. ძალიან საინტერესო იქნება საკონსტიტუციო სასამართლოს პოზიცია, იმიტომ რომ ეს არის კომპეტენციათა შორის, ესე ვთქვათ, დავა აღმასრულებელ და საკანონმდებლო ორგანოს. ჩვენი ფუნქცია, სახალხო დამცველის ფუნქცია რა იყო და სად დავინახეთ ჩვენ პრობლემა. ერთი არის თქვათ დელეგირებას გაუკეთებდა თუ არა პარლამენტი ამ უფლებამოსილების და აღმასრულებელ ხელისუფლებას. მეორე იყო რა აი ამ კანონმდებლობით რამდენად იქნებოდა დაცული და რამდენად შეიცავდა ეს კანონპროექტი საკმარის გარანტიებს იმისათვის, რომ აღმასრულებელი ხელისუფალი არ დაარღვევდა და ზედმეტად არ შეზღუდავდა, ან გადაჭარბებულად არ გამოიყენებდა აღნიშნულ უფლებამოსილებას. ჩვენ გუშინდელ წარდგენილ კანონპროექტში დავინახეთ სერიოზული რისკები იმისა, რომ პარლამენტი ისე აძლევდა ამ უფლებას მთავრობას, რომ იქ რაღაცა დამცავი ბერკეტები, ანუ ფარგლები, ჩარჩო, ტესტი, სტანდარტი ეს არ იყო წარმოდგენილი. კი ბატონო, აი სწორედ აი ასეთ საკითხებზე მინდა რომ ასე ვთქვათ, წავიყვანო ჩვენი დიალოგი. ზოგადად აი ეს საგანგებო ნორმები, აი სულ ცოტა ხნის წინ და ეხლა როგორ გამოიყენა ხელისუფლებამ, თქვენ რას ფიქრობთ, იმიტომ რომ რამდენიმე მაგალითი არის, მე ცოტა ხნის წინ მოვიყვანე ასეთი მაგალითი, ერთი ოჯახის 3 წევრი ერთად მანქანაში ვერ ჩაჯდება, ადამიანებს არ აქვს ტრანსპორტით საჯარო ტრანსპორტს გულისხმობ გადაადგილების საშუალება. ეს
ესენი რამდენად აი ვთქვათ ეს პროპორციული იყო და ემსახურებოდა თუ არა, რაც თავარია ლეგიტიმურ მიზნებს, რომელიც ვთქვათ მთავრობამ დააწესა. მათ შორის გულისხმობ კომენდანტის საათსაც. კი ბატონო, საინტერესო შეკითხვა არის, საგანგებო მდგომარეობის წესებად იყო ეს რეგულაციები შემოღებული, როგორც ვიცი დღეს ეს გაუქმებდება, მე არ ვიცი ხვალდაზე ანუ აი ამ კანონის საფუძველზე. ნუ რადგან ჩვენ არ გქონდა თქვენთან საუბრის შესაძლებლობა აქამდე, ეხლა იმიტომ გეკითხებით, რომ შეფასებითი ნაწილი იყოს. თუ შემოიღებს ესეთ რეგულაციებს და თუ ვინმე ჩათვლის, რომ ეს არის არაპროპორციული ზომა, ზედმეტად შემზღუდველი უფლებებისა და არაპროპორციული მიზნის მისაღწევად. ანუ როგორ გითხრათ, აი ვთქვათ, თუ აღმოჩნდა, რომ ერთ სოფელში არის ვთქვათ ვირუსი და გავრცელების მასშტაბი არის ფართო და ამ დროს მთავრობა გადაწყვეტს, რომ აბსოლუტურად სხვა რეგიონში მდებარე სოფლები ჩაკეტოს. ხო, ანუ აი ამ პროპორციულობის ტესტის შესაფასებლად ამისთვის არსებობს მათ შორის როგორც საერთო სასამართლოები, ასევე შეგიძლია თქვათ ნორმა გაასაჩივროს საკონსტიტუციო სასამართლოში. კი ბატონო, ოღონდ იმას დრო ჭირდება და აი მოცემულ მდგომარეობაში ვთქვათ კომენდანტის საათის დაწესება ასე დროს, იმიტომ რომ აი ესეთი მაგალითი მახსენდება რა, იმის ნაცვლად რომ 24 საათზე განაწილებულიყო ესეთი სოციალური საცობი თუ შეიძლება და დატვირთვა მაღაზიებში, აფთიაქებში და სხვადასხვაგან, ეხლა ეს დაახლოებით 15 საათზე დარჩა, ხო, ადამიანებს უწევდათ სხვადასხვა ადგილას მისვლა, რაღაცის შეძენა და ასე შემდეგ. აი ეს შეზღუდვა რამდენად ლეგიტიმური იყო? ის შეზღუდვები, რაც თქვენ ახსენეთ, კომენდანტის საათი, მანქანაში სამპირზე მეტის აკრძალვა, ეს ნორმები უკვე გასაჩივრებულია საკონსტიტუციო სასამართლოში და ჩვენ ალბათ უნდა დაველოდოთ რა, იმიტომ რომ ამის შეფასება იცით სასამართლო გასაგებია და ჩვენ რო ჩაგვეთვალა, რომ ეს აშკარად არაკონსტიტუციური იყო, ანუ იმ ეტაპისთვის, როდესაც საგანგებო მდგომარეობა მოქმედებდა, სახალხო დამცველი აუცილებლად წაიღებდა ამ საქმეს საკონსტიტუციო სასამართლოში, თუმცა ჩვენ ჩავთვალეთ, რომ იმ ეტაპისთვის, ანუ როდესაც იყო, თქვათ, პანდემიის მაღალი რისკი, ეპიდემიის გავრცელების მაღალი რისკი, გარკვეული არგუმენტაციები მთავრობის სასარგებლოდ, რატომ შემოიღეს ეს წესები, ჩვენთვის იყო, ესე ვთქვათ, გასათვალისწინებელი, მაგრამ ეს რო გაგრძელებულიყო მაგალითად თვეების განმავლობაში, როდესაც არ აღდგება საჯარო ტრანსპორტი, ანუ საგანგებო მდგომარეობა იხსნება, კომენდანტის საათი არ იქნება, მაგრამ არ ვიცით როდის იქნება საჯარო ტრანსპორტი. ამაზე რა სიტყვით, ეს რამდენად მისაღები არის თქვენთვის ამ წუთას? იცით რა არის, ორივე მხარეს აქვს არგუმენტები. ამ შემთხვევაში, როგორც გითხარით, თქვათ, საგანგებო მდგომარეობის პერიოდში, აი ბოლო თვეების, კვირების განმავლობაში, ჩემთვის ეს არგუმენტები მეორე მხრიდან რაც ისმოდა, რომ თქვათ, მობილობის შეზღუდვას უწყობს ხელს, თქვათ, ტრანსპორტში რთულია დაიცვა დისტანცია და ასე შემდეგ, იყო გასათვალისწინებელი, მაგრამ მე მგონი შესაძლებელი არის, ხო? ხო, ყველა ქვეყანას აქვს თავისი, თქვათ, სპეციფიკა და თავისი, ესე ვთქვათ, თავისი შეხედულებისამებრ უმკლავდება ამას, მაგრამ ამას ვამბობ, რომ თუ ხანგრძლივად გაგრძელდა მსგავსი შეზღუდვები, თუ დავინახეთ, რომ თქვათ, ვითარება, ეპიდსიტუაცია აშკარად გაუმჯობესდა და თქვათ, უკვე კვირების განმავლობაში გარკვეულ ტერიტორიულ ერთეულებზე საერთოდ არ ფიქსირდება, თქვათ, ვირუსის შემთხვევები და იქ უკვე შესაძლებელია გარკვეული ცვლილებები შევიდეს და უფრო მეტად მოიხსნას შეზღუდვები. ამ შემთხვევაში ლოგიკური იქნება, რა თქმა უნდა, შემოღება, მაგრამ მე უბრალოდ ამ კითხვას იმიტომ გისვამთ თქვენ, რა ვთქვათ, ადამიანის უფლებების კუთხით გასაგებია საუბარი, რომ ის რაღაცა პირიქით ვიცავთ, ჯანმრთელობის ქოლგის ქვეშ, ასე ვთქვათ, ადამიანებს ვიცავთ და ამას ვითვალისწინებთ, მაგრამ მეორე მხრივ არის მოცემულობა, როცა ადამიანები აი უბრალოდ სარჩოს გარეშე არიან დარჩენილი და მან ჭირდებათ საჯარო ტრანსპორტი, რომ მაგალითად თბილისში ადამიანი ვარკეთილიდან ვაკემდე მივიდეს თვითდასაქმებული ადამიანი მაგალითად სამუშაოდ ვიღაცასთან ოჯახში და ეს ბარიერები, ანუ უბრალოდ ხელი შემშლელი არის ამ ასეთ დროს. ვთქვით, რომ ყველაფერი არის, რა თქმა უნდა, ეს ყველა წესი რაც იყო შემოღებული, ეს არის ადამიანის უფლებების შემზღუდავი წესები, მაგრამ ჩემი პოზიცია იყო ის, რომ ამ დრომდე ეს შეზღუდვები გარკვეულ ნაწილში ალბათ კითხვებს აჩენდა, მეც მქონდა ეს კითხვები, თუმცა ის არგუმენტაცია რაც ისმოდა, იყო გასათვალისწინებელი. მაგრამ დღის შემდეგ ვთქვათ, თუ დავინახეთ, რომ გარკვეული შეზღუდვები უკვე არის გადაჭარბებული ან არაპროპორციული მიზნის მისაღწევად, ამ შემთხვევაში ჩვენ ნებისმიერ დროს რეაგირება აუცილებლად იქნება ნებისმიერ გადაწყვეტილებაზე, ნორმატიულ აქტზე, რომელსაც მთავრობა გამოსცემს, ჩვენ ყველა შევაფასებთ, რამდენად ჩდება იმ ტესტში, რაც ჩვენ გავათვალისწინებინეთ პარლამენტს დღეს, რომ აისახათ აღნიშნულ კანონში, ამიტომ ჩვენ ამას მივადევნებთ თვალყურს და თუ ჩავთვლით, რომ შეზღუდვა არის გადაჭარბებული, ამ შემთხვევაში ჩვენ აუცილებლად ძალიან დროულად მივმართავთ საკონსტიტუციო სასამართლოს. კი ბატონო, ძალიან კარგი და მისაღებია პირადად ჩემთვის და სანამ დაგემშვიდობებით, სულ ერთი წუთი დაგვრჩა, იმიტომ რომ კიდე ერთი სტუმარი გველოდება, აუცილებლად მინდა კითხო
გითხოთ, პარლამენტმა ასევე სამი მოსმენით მიიღო კანონპროექტი, სადაც საუბარი არის იმაზე, რომ საქართველოს სამოციქულო მართლმადიდებელ ეკლესიას საკუთრება შეიძლება გადაეცეს ტყის 20 ჰექტარი თითოეულის შემთხვევაში ფართობი და საკუთრებაში გადაეცემა. ამაზე რას ფიქრობთ, რასთან გვაქვს საქმე, ან რამდენად კონსტიტუციური არის ზოგადად ეს, რომ ესე ავიღებთ და გადავცემთ? აუცილებლად შევისწავლით აღნიშნულ კანონს, მათ შორის იმ ჭრილში რამდენად კონსტიტუციურია, იმიტომ რომ შარშან მაგალითად ჩვენ მქონდა ძალიან საინტერესო ორი გადაწყვეტილება საკონსტიტუციო სასამართლოში, როდესაც საკონსტიტუციო სასამართლომ არაკონსტიტუციურად ცნო კანონის ის ნორმები, რომელიც მართლმადიდებლურ ეკლესიას და სხვა რელიგიურ ორგანიზაციებს არათანაბარ ეს ნახეთ მათ შორის ამ პერიოდშიც პანდემიის დროს, როცა არათანაბარ პირობებში იყვნენ და საგადასახადო და ქონებრივ საკითხებს, მათ შორის მიწის საკუთრებაში გადაცემას და საგადასახადო შეღავათებს. ამიტომ ფიქრობ, რომ ეს კანონიც გარკვეულწილად მსგავსია აი იმ შემთხვევებთან, ამიტომ ჩვენ დაწყებული გვაქვს უკვე ამ კანონის შესწავლა იმ ჭრილში არის თუ არა ეს დისკრიმინაციული და რა თქმა უნდა გვექნება რეაგირება, როდესაც ჩვენ შესწავლას დავასრულებთ და გვექნება პოზიცია, თუმცა კითხვებს და პარალელებს აი იმ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით აჩენს. დიდი მადლობა, ჩვენ დაველოდებით თქვენ გამოხმაურებას და განცხადებას ამ კონკრეტულ კანონპროექტთან დაკავშირებით. ჩვენ კი ახლა შეგვიძლია მოусმინოთ ჯანდაცვის მინისტრს, რომელმაც საჯარო ტრანსპორტის აღდგენაზე ისაუბრა და შემდეგ ოთო კახიძესთან ერთად განვაგრძობთ საუბარს როგორც დღევანდელ კანონზე, ასევე ზოგად არსებულ სიტუაციაზე. დაგველოდეთ. ტრანსპორტის ამოქმედებასთან დაკავშირებით ჩვენ ჯერ არ მიგვიღია დადებითი გადაწყვეტილება, ვინაიდან მნიშვნელოვანი არის ის სტატისტიკური მონაცემები და ეპიდსიტუაცია, რომელიც დღესდღეობით ჯერ კიდევ რჩება ქვეყანაში და დღესდღეობით ჩვენი რეალურ დროში ინფექციის გავრცელების კოეფიციენტი არის 1.36, რაც რა თქმა უნდა ჩვენ ვერ გვაძლევს იმის საფუძველს, რომ მივცეთ მთავრობას რეკომენდაცია საკუთარი ტრანსპორტით მოქალაქეებს შეეძლებათ დაადგილდნენ სამ გზაზე მეტი ოდენობით, ხოლო ტაქსებთან მიმართებაში ეს შეზღუდვა კვლავ დარჩება. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში, ოთო კახიძე შემოგვიერთდა ჩვენ. საღამოშვიდობის ოთო, მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხარ. მადლობა. ვიცი რომ პარლამენტიდან მოდიხარ, ესწრებოდი თუ არა კენჭისყრას, თუ არ მოდიხარ პარლამენტიდან? არ მოდიხარ პარლამენტიდან. ევროპული საქართველო ესწრებოდა კენჭისყრას არის. გიგი წერეთელი იყო შესული დღის პირველ ნახევარში, პოზიცია დააფიქსირა კიდევ ერთხელ, კენჭისყრას არ დავსწრებივართ. კი ბატონო, მინისტრს უსმენდით ქალბატონ ტიკარაძეს, რომელიც ტრანსპორტზე საუბრობდა. ზოგადად რამდენად მიზანშეწონილი გონიათ საჯარო ტრანსპორტის შეზღუდვის დატოვება, მაშინ როცა საგანგებო მდგომარეობა და ძირითადი შეზღუდვები იხსნება უკვე ხვალიდან. ზოგადად როცა უსმენთ ნინოლ საუბრობდა ლომჯარია, რომელიც ძალიან პროფესიონალია თავის საქმის, ძალიან კარგად იცავს ადამიანის უფლებებს. და არსებობს ერთი საკითხი, აი მანაც აღნიშნა, ხო? აი ნახოთ როგორი იქნება განვითარება, უნდა შევხედოთ, ხო? რა უნდა იყოს ჩვენი მიზანი? აი რა შემთხვევაში შეიძლება ჩაითვალოს, რომ აი ახლა გამკაცრება გვჭირდება, ან პირიქით, ახლა უკვე შეგვიძლია რაღაც შეზღუდვები მოუშვათ, ხო? მთავარი არსი არის ის კი არა, რომ გაქრეს კორონავირუსი. კორონავირუსი რო არ გაქრება, ამას ამობს ყველა. ანუ არსებობს სხვადასხვა მოსაზრებები, სტრატეგიები სხვადასხვა, მათ შორის ვირუსოლოგებს, ეპიდემიოლოგებს აქვთ ფუნდამენტურად განსხვავებული შეხედულება, ხო? შვედეთში მაგალითად სხვა შეხედულებები აქვთ, შტატებში სხვა, ხო, მაგალითად. მაგრამ ყველთან ხდება, რომ ვერ გაქრება ეს ვირუსი. ამიტომ ეს უტოპიური მიზანი არც უნდა დავისახოთ. მთავარი ამოცანა მე როგორც გავიგე და რასაც ვკითხულობ, რასაც ვეცნობი და ალბათ თქვენს შეგიძლიათ დამეთანხმოთ ან არ დამეთანხმოთ, რომ არ გადაიტვირთოს ჰოსპიტალური სექტორი. ანუ რაღაც რაოდენობა არის პაციენტების, რომელიც შეიძლება მიიღოს და უპატრონოს, ასე ვთქვათ, ჯანდაცვის სექტორმა, ჰოსპიტალებმა და კრიტიკული რაოდენობა თუ დაიტვირთა, შემდგომ ეს იწვევს სიკვდილიანობის ზრდას, იმიტომ რომ ვეღარ იღებს პაციენტებს, სხვა პაციენტებს ექნება პრობლემები და ასე შემდეგ. ჩვენ შემთხვევაში რა ხდება? დატვირთული არის თუ არა 10% მაინც ამ ჰოსპიტალურ სექტორს. არ არის დატვირთული საერთოდ. ამიტომ ეს შეზღუდვები არის უმიზნო, იმიტომ რომ თუ იმის მოლოდინი გვაქვს, რომ გაქრეს და არც ერთი კორონავირუსი, არც ერთი შემთხვევა არ დაფიქსირდეს მომდევნო თვეების განმავლობაში, ეს არის utopia, ამას თუ ველოდებით ტრანსპორტის გასახსნელად, ეს არის კატასტროფა. იმიტომ რომ ძალიან სწორი იყო კითხვა, ხო? ეხლა თვითდასაქმებული ადამიანი, ხო, რომელსაც ჭირდება შემოსავალი, რომ საჭმელი იყიდოს. შემოსავლის წყაროზე ელემენტარული, ეს ის კი არ არის ფუფუნების, საგნების სეზონზე კი არა ლაპარაკი. საუბარია რომ შეიძინოს პირველადი მოხმარების პროდუქტების საკვები და თავი გაიტანოს, ხო? ამ ადამიანს ჩვენ ვეტყვით რომ სამსახურში ვერ ივლი და შემოსავალი არ გექნება
და ეტყვიან რომ თან ძიძაა ხო მაგალითად და მომიტანე. თან დახმარებასაც არ მოგცევთ, იმიტომ რომ შენ საბუთი არ წარადგენე და თან არია რომ იქ სადაც ფულს გიხდები. ანუ ეს არის კატასტროფა, ეს არის სრულად უპასუხისმგებლო დამოკიდებულება ამ ადამიანების მიმართ, ეს არის ასეთი ადამიანი. ემსახურება მაშინ მთავრობის სამოქმედო ეკონომიკური გეგმა. მე რასაც ამბობდი ყოველთვის, ანუ ცუდი მთავრობა ხო ცუდია ნორმალურ სიტუაციაში. კრიზისულ სიტუაციაში კიდე უფრო უარესია, იმიტომ რომ კიდე უფრო ცუდ გადაწყვეტილებებს იღებს. ეხლა ეს ჩაკეტვა და შეზღუდვები რო ავიღოთ, ხო? მიზანი იყო რომ აი ჩავკეტოთ ეხლა ქვეყანა რომ არ გავრცელდეს გადაადგილება შევზღუდოთ და მაგრამ მეორეს მხრივ ეს იყო შერჩევითი, ხო ეს შეზღუდვები. მაგალითად ყველაზე დიდი კონფესიის წარმომადგენლებს ეს შეზღუდვა არ შეხებია, არც შეკრების. არა თანაზომიერი იყო, თქვა სხვადასხვა კონფესიების მიმართ ყველაფერი. ბიზნესი აი მაგალითად ესე იყო, ხო? რომ აი ბზობას, ხო? აი ეკლესიის გალავნის შიგნით შეიძლებოდა ვაჭრობა, გარეთ 3000 ლარი იყო. აი ზუსტად ბუყვალურად ესე იყო, ხო? ეს შეზღუდვებიც კი არ იყო მართლაც ასე ვთქვათ შეზღუდვები საყოველთაო. იყო შერჩევითი, ზოგან ვისაც დანაც გაუდიოდათ იმას აჯარივებთ. შერჩევითი იყო, იმიტომ რომ ჩვენ ვთქვათ იქ ტყის კანონზე ცვლილება იქ ვნახეთ, საკუთრებაში გადაცემა მაშინ როცა საგანგებო მდგომარეობა ბევრი რამე ვნახეთ. ეს ნიშნავს რომ ხელისუფლებამ ეს შეზღუდვებიც კი ნორმალურად ვერ აღასრულა. ამას თავი დავანებოთ. მიზანი რა უცოდინრობის ბრალია, არაკომპეტენტურობის, დაბნეულობის, არათანმიმდევრულობის ბრალია. პირველ რიგში არის იმის ბრალი, რომ ამ ეს მთავრობა არ არის ანგარიშვალდებული საზოგადოების მიმართ. ეს მთავრობა ანგარიშვალდებული ბიზნეს მიმართ, ამოცანა არის არჩევნების მოგება, ამიტომ ყველაფერი ამ ჭრილში იზომება. ეკლესია ჭირდებათ არჩევნებისთვის, ეხლა დახმარებების პაკეტს გამოიყენებენ შერჩევითად, როცა დისკრეცია მაქვს, ანუ ხელისუფლება როცა განსაზღვრავს შენი საბუთი ნამდვილია თუ არა, იქ უკვე იწყება ბოროტების საფრთხე, ხო? რომ ბოროტად გამოიყენო ეს უფლებამოსილება და თქვათ შენიანს ვიღაცას მისცე, რაღაცის სანაცვლოდ მისცე ეს დახმარება. ამიტომ ვითხოვთ ევროპული საქართველოს ჩვენი გეგმით უნდა მისცეს ყველას 40000 ლარს ზე ქვემოთ ვინც არის შემოსავლის მქონე, ყველას უნდა დავეხმაროთ, ხოლო ვინც ადასტურებს კონკრეტულად საშემოსავლო გადასახადს იხდის, ხო? ეს ხო აღრიცხულია, მათ ხელფასის ნახევარი უნდა მიეცეთ. 200 ლარად რა უნდა თვიდან თვემდე 200 ლარად როგორ უნდა გაიტანოს თავი, ხო? ეს ხო უტოპიური ეს ვთქვათ მოთხოვნაა, ხო, რასაც თავრობა აკეთებს. ამიტომ ხელფასის 50% ანაზღაურდეს ერთის მხრივ. მეორეს მხრივ 200 ლარიანი დახმარება 200 ლარიანი დახმარების ნაცვლად უნდა გაიცეს 400 ლარიანი დახმარება და 150 ლარიანი კომუნალური ვაუჩერი. ეს არის პაკეტი, მაგრამ ამას კიდევ თავიდო დავანებოთ ამ დახმარებებს. საკუთარი ფული აქვს ადამიანებს დაგროვილი. თქვენს გექნებათ დაგროვილი საპენსიო ფონდში. აი, ყველას, ვისაც ხელფასი ერიცხება 40 წლამდე, ვინც არის სავალდებულო წესით, ზოგი დარჩა ამ სისტემაში, ყველას გაქვთ, აი ვინც ახლა გვიყურებს, გაქვთ დანაზოგი საპენსიო ფონდში. რომელიც არ თქვა 1500 ლარი თუ არის თქვენ. ქვეყანაში სადაც ადამიანებს არ აქვთ პირადი შემოსავლით, საკუთარი დანაზოგი აქვს საპენსიო ფონდში, რომელსაც ხელისუფლება ხელს უბრალოდ ესე აფარებს და ხუფავს ასე. ანუ ხელისუფლებამ რო წაგვართვა ეს ფული და გვინახავს 30 წლის მერე დაგვიბრუნებს რო გვეუბნება. ჯერ ერთი ეს ფული შებული გაქვს საპენსიო ფონდიდან რო თქვათ ამ ადამიანებს და როგორ თითო ადამიანს რამდენი გამოდის? 493 ლარი გამოდის საშუალოდ თითო ადამიანს. ერთჯერადად. კი ბატონო. ამის გარდა ბიზნესს უბრუნდება დაახლოებით 300 ლარი თითო დასაქმებულზე. ბიზნესთვის რამხელა შეღავათია წარმოვიდგინეთ და პლუს ამას ბიუჯეტს უბრუნდება კიდევ, იმიტომ რომ ბიუჯეტიდან 2% ხო მიდის და სოციალური ხარჯები ახლა ხო გჭირდება, ანუ ბიუჯეტს უბრუნდება. ყველა დასაქმებულს უბრუნდება, ვინც საპენსიოშია ჩართული და ყველა დამსაქმებელს უბრუნდება, ვინც თანამშრომლებს ამ საპენსიოს უგროვებს. ანუ ეს ფული არის უკვე ჩვენი ფულია და ჩვენ ფულს არ გვაძლევენ. აქ იმაზე კი არ ლაპარაკი რომ ეს საპენსიო დანაზოგი სხვებს დაურიგონ. არა, ვისაც გამოართვეს, ისევ უკან რომ დაუბრუნონ, ამაზეა ლაპარაკი. სხვათა შორის ეს ფული უკვე გაუფასურებულია. ანუ როცა გამოართვეს იყო 2.7 კურსი და ახლა არის 3.2. ანუ ეს ფული რომ 30 წლის მერე რა იქნება ხო თქვენ წარმოგიდგენიათ, მაგრამ მე ვამბობ რომ ამასაც კი არ უბრუნებენ. ეს არის მთავრობის უპასუხისმგებლო დამოკიდებულება. კიდევ პროდუქტებზე ფასები რომ გაიზარდა. დღეს ბიზნესს ჯერ ფული ჭირდება რომ რაღაც შემოიტანოს, პროდუქტი რომ შემოიტანოს, ხო, იმპორტი გააკეთოს. მეორე არ აქვს იმედი რეალიზაციის, ხო? არ იცის ეხლა ეკონომიკა როგორ იქნება, არავინ იცის, ხო? ამიტომ რეალიზაციის იმედი არ არის. და ჩვენ წინანდებაა რომ დამატებული ღირებულების გადასახადი, რომელიც იმპორტის დროს იხდება, გადაიხადოს რეალიზაციის დროს ბიზნესმა. ეს მოგწევს საშუალებას, სამუშაო ადგილები არ დაიკარგოს, ბიზნესმა შემოიტანოს პროდუქცია არ გაზრდოს. ახალი ცირკულაცია იქნება ბიზნესისთვისაც და დასაქმებულისთვისაც, დამსახურებლისთვისაც. რას საკეთებენ არის
სრულიად ცინიკურ, წარმო კაფელის ხელოსანმა როგორ უნდა დაადასტუროს შემოსავალი, რაც ცნობა უნდა მისცეს. აი, იცით რა მაინტერესებდა, როგორც იურისტს მინდა რომ გკითხოთ, თქვათ, თქვენ მუშაობთ ჩემთან და მე ასე ვთქვათ, ხელზე გაძლევთ ფულს, მაგრამ თქვენ მიკეთებთ სახლში არ ვიცი რაღაცას, კაფელს თქვათ, როგორც თქვენ თქვით. თუ მე მოგცემთ წერილობით ცნობას იმის შესახებ, რომ თქვენ ნამდვილად ჩემთან მუშაობთ და მე ამაში ხელფას გიხდიდით, ხომ არ შემექმნება მე საფრთხე, ან რამენაირად სახელმწიფო ხო არ მომთხოვს, რომ რატომ არ ვიხდიდი, ვთქვათ, გადასახადებს იმის გამო, რომ მე თქვენ ხელფას გიხდიდით. ხო, ეს ცალკე შეიძლება პრობლემა გახდეს და იმ ადამიანებისთვის, ვინც არიან ამ სფეროში ჩართული, საშემოსავლო გადასახადს რომ არ იხდიდნენ, ან სამეწარმეო საქმიანობას ხომ არ ეწეოდნენ, ანუ მრავალჯერადი ხომ არ იყო ეს, ანუ რემონტებისთვის ხო არ იყო ეს კომპანია სინამდვილეში, ანუ უამრავი კუდი შეიძლება ამას გამოებას, რის გამოც ადამიანები ბოლოს თავს შეიკავებენ განაცხადისკენ. ამიტომ არ შეიძლება და ჩვენი გეგმა, ევროპული საქართველოს გეგმა არის 40,000 დოლარამდე აქვს შემოსავალი და საშემოსავლო გადასახადის გადამხდელი არ არის. ესე იგი თვითდასაქმებულია, ხო? მიეცი დახმარება. აღარ უნდა ამას ზედმეტი ბიუროკრატია, იმიტომ რომ ეს ბიუროკრატია არის შერჩევითობის და ყველანაირი აი ბოროტად გამოყენების საფრთხე. თან წინასაარჩევნო პერიოდში ჩათვალეთ, რომ აი კოორდინატორების და აი ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენელი რო გადაწყვეტს, აი ვის მიეცემა დახმარება, ვის არა. ეს არის დიდი ბოროტება. და მაგრამ არა მთავარი სათქმელი რო ვთქვა, აი საზოგადოებრივი ტრანსპორტი, რა თქმა უნდა გაიხსნას. ჩვენი ჰოსპიტალური სექტორი საერთოდ არ არის დატვირთული. ამავე დროს ჩვენ არ გვაქვს სრული ეპიდემიოლოგიური სურათი, ტესტებზე ხო ვლაპარაკობთ სულ. გარდა იმისა, რომ ინფიცირებული რამდენი ყავს არ ვიცით. არც მოხდილი რამდენს აქვს, გადატანილი რამდენს აქვს. აი, ახლა ვკითხულობდი. ხო, რეალური სტატისტიკა არა გვაქვს სამოქმედო გეგმა. მადრიდის სტატისტიკას ვკითხულობდი ახლა. ესპანეთში ჩატარდა კვლევა, სეროლოგიური კვლევა ქვია, ანტისხეულებზე, რამდენმა მოიხადა ეს დაავადება. ხო იცით, ყველაზე მაღალი მაჩვენებელი აქვს მადრიდში განსაკუთრებით, ხო? 67,000 შემთხვევაა დარეგისტრირებული მადრიდში. და სეროლოგიური კვლევით გამოვლინდა, რომ მინიმუმ 700,000 ადამიანს აქვს გადატანილი, ისე რომ არც დაჭირდა საერთოდ მისვლა საავადმყოფოში. ჩვენთან რა მაჩვენებელია ეს? ვიცით, გერმანიაში ატარებენ ამ კვლევებს, ჰოლანდიაში ატარებენ, ამერიკაში ატარებენ, ჩვენთან არ ატარებენ და გვეუბნებიან, რომ რაღაც შეზღუდვები იქნება, შემოდგომაზე აფეთქება იქნება, ახლა რაღაც სრულიად უთავმოყარეო პარლამენტისთვის და ინსტიტუციონალურად მახინჯი ანტიკონსტიტუციური კანონი მიიღეს, რომლითაც შეზღუდვებს ადამიანის უფლებებზე. ერთმნიშვნელოვნად არაკონსტიტუციურია ეს კანონი? რა თქმა უნდა. შეუერთდებით ნაციონალურ მოძრაობას საკონსტიტუციო სასამართლოში, როცა ისე გაასაჩივრებენ, თუ ცალკე აპირებთ რამეს? საკონსტიტუციო სასამართლოში გასაჩივრება ცალკე საკითხია. ვინაიდან 15 ივლისამდეა. ეთანხმებით თუ არა, ანუ თავისთავად ამ საჩივრებას. ეს იყო ჩემი მთავარი გამოსვლის დედაარსი, უბრალოდ გასაჩივრება საკონსტიტუციო სასამართლოში რამდენი აზრიანია ვერ გეტყვით, იმიტომ რომ გარდამავალდებულებში აპირებენ შეტანას და 15 ივლისამდე ამოიწურება და ფიზიკურად ვერ მოესწრება მის განხილვა. ამიტომ ეს უფრო ვთქვათ, შეიძლება მედია ყურადღების საკითხი იყოს. ეს არის პროექტი, რომლითაც ქართული ოცნების უმრავლესობამ კიდევ ერთხელ გამოიჩინა სრული ინსტიტუციონალური და პოლიტიკური უთავმოყარეობა. პარლამენტი თვითონ, ანუ მთავრობის ინიციატივა კი არ არის, მთავრობა კი არ ითხოვს, რომ მომეცით ეს უფლებები. პარლამენტი ეუბნება, უმრავლესობა თვითონ აი წაიღეთ ეს უფლებები, ჩვენ გაგვაუქმეთ, ჩვენ ნუღა გვეკითხებით. ჩვენ ხო ოპოზიციაში ვართ, ხო ევროპული საქართველო, მიუხედავად იმისა, რომ თქვა სამი ფრაქცია გვაქვს, ვერანაირ გავლენას გაწყვეტის მიღების პროცესზე ვერ ვახდენთ, იმიტომ რომ მათ აქვთ 76 ხმა და აქვთ ამაზე მეტი 96-იც, ხო? შესაბამისად, ეს ხმები მათია. მათ უნდა კითხოს მთავრობამ და თვითონ ეუბნებიან, რომ აღარ ვკითხოთ, როგორც გინდათ ისე შეზღუდეთო. ამაზე უარესი რა უნდა იყოს, რა შეიძლება კიდევ გააკეთოს ამ უმრავლესობამ, რომ კიდევ მოიჭრას თავი. ჩვენ ვახსოვს საკუთარი ინიცირებული პროექტი რო ჩააგდეს, გახსოვთ, ხო? კი, ანუ დიმიტრი ხუნდაძე იყო მაშინაც, თავი მაშინაც გამოიჩინა, რომ თვითონ ინიციატორი დიმიტრი ხუნდაძე არის. თვითონ არის ინიციატორი, აი რეკორდებს იპყრობს. ჩვენ უნდა ვიცოდეთ ერთი რამ, რომ ჩვენი მიზანი ვერ იქნება კორონავირუსის სრულად გაქრობა. ჩვენი მიზანი უნდა იყოს, რომ ჰოსპიტალური სექტორი არ გადაიტვირთოს და არ შეიძლება იმის გამო, რომ რაღაცა დაავადება გვექნება, ამიტომ დავაჩეროთ ქვეყანა. მაგალითად, ერთ მაგალითს მოვიყვან. გადავხდით ყველა დროს. აი, მანქანების სიარული ხო იწევს ავარიებს და სიკვდილიანობას. ამის გამო მანქანებს ხო არ აღვწავთ. იმიტომ ეს გამოიწევს კოლაფს. ანუ მოკლედ რომ შევაჯამოთ და მადლობა რომ გითხრათ, ყველანაირი ზედმეტი ბიუროკრატია და არაფრის მომცემი შეზღუდვები, რომელიც მიზანს არ ემსახურება, არის აზრის მოკლებული. ეს იყო თოკახიძე, დიდი მადლობა ჩვენთან სტუმრობისთვის. ძალიან საინტერესო გადაცემა და ხვალამდე დიდი მადლობა. მე ხვალამდე გემშვიდობებით 3 საათიანი მთავარის შემდეგ შევხვდებით ხვალ.